სათვალეების მაღაზიათა ქსელი New Optica გილოცავთ ახალ 2020 წელს. New Optica ყველა მსურველს მოწვეულ ექიმ-ოფთალმოლოგის კონსულტაციას თავაზობს. ექიმთან მიღება იწარმოებს წინასწარი ჩაწერით. ასევე გთავაზობთ მზისა და ოპტიკური სათვალეების კონტაქტური ლინზებისა და სხვადასხვა აქსესუარების ფართო არჩევას. 20%-დან 50%-ამდე ფასდაკლებით. სათვალის შეძენის შემთხვევაში კი თქვენ მიიღებთ ექიმ-ოფთალმოლოგის კონსულტაციას 50%-იანი ფასდაკლებით. ჩვენი მისამართია ქალაქი ფოთი, რუსთაველის რკალი ნომერი 12, აკაკისა და რუსთაველის კუთხე, ზუგდიდი გამსახურდიას ქუჩა ნომერი 19. ტელეფონი 557-99-97, 568-95-05-03. New Optica გილოცავ ჩობა ახალ წელს. კომპანია Molds and Metal Georgia გილოცავთ შობას და ახალ 2020 წელს. გისურვებთ წარმატებებს, წინსვლას, დასახული მიზნების განხორციელებასა და ყოველივე კარგს თქვენს ლამაზ ოჯახებთან ერთად. ახალი წლის ყოველი დღე ახალი შთაგონებით, ახალი ჩანაფიქრობითა და ახალი ენერგიით ყოფილიყო სავსე. ბრავალ შობა ახალ წელს დაესწარი. საზღვაო სააგენტო სოფმარი გილოცავთ შობა ახალ წელს. გისურვებთ სიყვარულით და ბედნიერებით სავსე წელს. კომპანია ლუკა გილოცავთ ახალი 2020 წლის შემობრძანებას. ეს წელი თქვენთვის წარმატებისა და უნელი სიხარულის მომტანი ყოფილიყოს. ბედნიერი შობა ახალი წელი გაგთენებოდეთ. კომპანია აისბერგი 2 გილოცავთ შობის ბრწყინვალე დღესასწაულს და ახალ 2020 წელს. გისურვებთ სიმშვიდეს, მიმტევებლობას, ერთმანეთის სიყვარულსა და უკეთესი მომავლის რწმენას. ამ ახალ წელს მოეტანოს მშვიდობა, შემწყნარებლობა, თანასწორობა და ურთიერთპატივისცემა. ხვავი, დოვლათი და ბარაქა დაგბედებოდეთ. ფირმა გზამშენებელი 13 გილოცავთ შობას და ახალ 2020 წელს. გისურვებთ ჯანმრთელობას, ხნეობას, წარმატებას პირა ცხოვრებასა და საზოგადოებრივ ურთიერთობებში. ახალი წელი ფეხბედნიერი ყოფილიყოს თითოეული თქვენთაგანისათვის. უფლისწყალობა არ მოკლებოდეთ. კომპანია MBM ფოთსა და ფოთელებს გილოცავთ შობა ახალ წელს. ეს წელი ხმავით, ბარაქით, ბედნიერებით და სიკეთით დატვირთული ყოფილიყოს. წყალობა, მშვიდობა, სიხარული და სიყვარული სუფევდეს თითოეული თქვენგანის გულში და საქართველოში. ახალი 2020 წელის სიახლის, იმედისა და სიხარულის მომტანი ყოფილიყოს. ფირმა Almar Service გილოცავთ შობის ბრწყინვალე დღესასწაულს და ახალ 2020 წელს. და ეს ახალი წელი ყოფილიყოს წარმატებისა და სიკეთის მომტანი თქვენთვის, თქვენი ოჯახისა და სრულიად საქართველოსთვის. გვქონოდეს რწმენა იმისა, რომ ახალი 2020 წელი ჩვენი ოცნებების ასრულებას დაუდებს დასაბამს. და მისი გენერალური დირექტორი ბუთხუს ბარამია ფოც ფოთელებსა და სრულიად საქართველოს ულოცავს შობა ახალ წელს. დაესწარით მრავალს თქვენს ოჯახსა და მეგობრებთან ერთად. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიკეთესა და უხსიხარულს, რაც მთავარია, გეცხოვროთ სიყვარულითა და დიდი სიკეთით. კომპანია B&P გილოცავთ შობა ახალ წელს. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, დღეგრძელობასა და კეთილდღეობას. და 2020 წელი ყოფილიყოს ჩვენი ეკონომიკური წინსვლისა და საქართველოს გაერთიანების წელი. ხვავი და ბარაქა თქვენს ოჯახებს.